მოგესალმებით მეგობრებო, მე კოტე ვარ. დღეს მინდა ვისაუბრო ბულინგის შესახებ, ვინაიდან TikTok-ზე საკმაოდ მნიშვნელოვანი და აქტიურია. ახლა TikTok-მა წამოიწყო ესეთი კამპანია, რომელიც ბულინგის საწინააღმდეგო გვა. ბულინგზე მაქვს სხვა შორის გაკეთებული ვიდეო, მაგრამ ამ შემთხვევაში სხვა კუთხით მინდა შედარებით და უფრო მეტად ორიენტირი გავაკეთო ახალგაზრდებზე და უფრო მეტად პირადად მე რას ფიქრობ და პირადად მე არჩევებს მივცემდი ამ ადამიანებს, ამაზე ვისაუბრო. Bullying ვიცით რაც არის, ანუ როცა არათანასწორი ძალებია, ერთი ძალა როცა ცდილობს რომ მეორე დაჩაგროს, ეს ხდება ხშირად ჯგუფურად და bullying-ის მსხვერპლი მას შეიძლება ბოლოს მოიკლას თავიც, იმიტომ რომ როცა მუდმივად ჩაგრავენ, რა თქმა უნდა არ არის სასურველი. რა შეეხება bullying-ის მსხვერპლი ყოფილვარ თუ არა, არ ვიცი, ანუ როგორ შეხედა, ზოგადად არ ვიყავი ისეთი ბავშვი, რომელიც რაღაც ჩუმდებოდა და რაღაცა და შეიძლება ამიტომ არ იყო ადვილი, რომ ჩემთვის რაღაც ისე ძალიან ესე თავში წამორტყმით რაღაც ვიღაცას რაღაცა ეთქვა ან ასე, მაგრამ ჯამში თუ იმას გავითვალისწინებს, რომ როცა საზოგადოება გაგრიყავს რაღაც დონეზე, ეს უკვე ბულინგია, კი გაურიყივარ საზოგადოებას და კი ამხრივ ბულინგი ყოფილა ჩემზე. მაგრამ აი ხარ ასე ვეტყოდი ახალგაზრდებს და ასე ვეტყოდი თინეიჯერებს, რომლებიც აი ამ გამოწვევების წინაშე დგანან და რომლებსაც ალბათ ძალიან ადარდებს, როცა აბულინგებენ, ძალიან ადარდებს, როცა რაღაცას ცუდად ეუბნევიან. ყველაზე მთავარი, რასაც ვიტყოდი და ვეტყოდი თინეიჯერებს ბულინგის წინააღმდეგ, არის ის, რომ არ გაჩუმდეთ. არასდროს არ გაჩუმდეთ. ჩაგრავენ, თუ რაღაცა ისე არ არის, რაღაცა ვერ ხდება, სწორად იყვირეთ. იყვირეთ და არ გაჩუმდეთ. ეცადეთ ყოველთვის ამოიღოთ ხმა. ბოლო წამამდე სამ გაქვთ ძალა და სამ გაქვთ შანსი, რომ რაღაცა შეცვალოთ, უნდა შეცვალოთ. თქვით აუცილებლად, უთხარით ყველას, ვისაც შეიძლება რომ უთხრათ. იყვირეთ ყველგან, სადაც შეიძლება რომ იყვიროთ. თუ ჩაგრავენ, არასდროს არ გაუჩერდე და არ გაუჩუმდე ჩაგრელს, იმიტომ რომ ჩაგრელის ბუნება ისეთია, რომ ჩაგრას მოუმატებს. ანუ ზოგჯერ არის ხოლმე, რომ იგნორიო ყველაზე კაი საშუალება, არ არის ყველაზე კაი საშუალება იგნორი, იმიტომ რომ იგნორ შეიძლება მოყვეს ყველაზე დიდი და ყველაზე ცუდი შედეგები. შესაბამისად, იგნორი არ არის კარგი საშუალება. არ გაჩუმდეთ, როცა ჩაგრავენ, არ გაჩუმდეთ. ერთადერთი რამე, თუ კი შეიძლება ადამიანს ახსოვდეს, როცა აბულინგებენ, ერთადერთი რამე არის, რომ არ გაჩუმდეს. არ გაჩუმდეს და რითიც შეუძლია და როგორც შეუძლია წინ აღუდგეს ამ ბულინგს, წინ აღუდგეს იმას, რომ ძალადობენ. და რა თქმა უნდა, აქ სხვებზეც არის და სხვა შორის ერთხელ შემხვდა ესეთ შემთხვევა, რომ ბიჭები ფლარძუნობდნენ მოკლედ, ანუ ერთი ჯობდნენ მეორეს რა, მაგრამ ანუ სიცილით იყო ეს ამბავი რა და ვერ დაასკვნი ზუსტად. ეხა მის მეგობრები არიან და მეც ქუჩაში ძალიან ბევრჯერ ესე გვითამაშია მეგობრებს და ხან იმას წაუქცევი ვარ, ხან მეწამიქცევია და ეს უფთა მეგობრული რაღაცა იყო, მაგრამ ძალიან ძნელი გასარჩევი იყო. ჩაგრავდა ის ერთი მეორეს, თუ უბრალოდ მეგობრულად ჩხუბობდნენ და მეგობრულად ჭიდაობდნენ, რაც შეიძლება ბავშვებს შორის მოხდეს, ან თუნდაც ბიჭებს შორის შეიძლება მოხდეს, ხო? ანუ რა იყო აქ? ერთადერთი რამე, რითიც განსხვავება შეიძლება ამ დროს, თუ ვიღაცა ხმას ამოიღებს, თუ ერთ-ერთი მათგანი ხმას ამოიღებს, რომ მიშველეთ ან რაღაცა ხდება, აუცილებლად ყველა მიაქცევს ყურადღებას, რა თქმა უნდა მათ შორის მეც, რა თქმა უნდა მათ შორის ნებისმიერი გამვლელიც და ნებისმიერს, ვისაც გული აქვს, ალბათ ვერ გაჩერდება, ხო, თუ ადამიანი ამბობს მიშველეთ. ამიტომ სიჩუმე არის ყველაზე ცუდი გამოსავალი, სიჩუმე არის ყველაზე ცუდი არჩევანი, როცა გაბულინგებენ. არ უნდა გაჩუმდე, რაც არ უნდა ხდებოდეს, რაც არ უნდა ძლიერი გეჩვენებოდეს ჩაგვრელი და რაც არ უნდა გეგონოს, რომ დაიგნორებით უშველი, დაიგნორებით ვერ უშველი, უბრალოდ არ უნდა გაჩუმდე. ადამიანის მთელი ძალა ზუსტად ეგ არის, რომ არ ჩუმდება. სიცოცხლის ბოლო წამამდე იბრძვის. ეს არის ადამიანი და არ ჩუმდება და ცხოველებისგან ზუსტად მაგით განსხვავდება. კრავთა დუმილშია და შეიძლება იცით, რომ ცხოველები რო სასაფლაოზე მიყავდათ, არც ერთი არ ყვიროდა და არც ერთი არ ყვირის და ხმას არც ერთი არ იღებს და ისე კლავენ, რომ ხმას არ იღებს არც ერთი ცხოველი, მაგრამ ადამიანების მთელი ძალა ის არის, რომ ადამიანი ბოლო წამამდე იბრძვის და ბოლო წამამდე ხმას იღებს და ბოლო წამამდე ყვირის და ბოლო წამამდე ცვლის, რისი შეცვლა შეუძლია. ამიტომ არ გაჩუმდეთ. ეს არის ერთადერთი რჩევა, რაც შეიძლება მოგცეთ. არ გაჩუმდეთ. მადლობა რომ მისმენთ, მადლობა რომ გაინტერესებთ. თუ მოგწონთ ვიდეო, დალაიქეთ. თუ მოგწონთ ჩემი არხი, გამოწერეთ. მადლობა ყურადღებისთვის.